საქართველოში მცხოვრები რუსი აქტივისტი ქვეყანაში არ შემოუშვეს. მაქსიმ ივანცოვი დარწმუნებულია, რომ ეს გადაწყვეტილება უკავშირდება რუსი ოპოზიციონერისა და პრეზიდენტობის კანდიდატის ბორის ნადზეშდინის საარჩევნო კამპანიაში მის ჩართულობას. ივანცოვი ლიეტოვიდან ქუთაისში ჩამოფრინდა, თუმცა ქვეყანაში შემოსვლის უფლება აღარ მისცეს და უნგრეთში გააბრუნეს. აქტივისტი ყვება, რომ სამართალდამცავები მათ მოსკოვში გაშვებით ემუქრებოდნენ და ეუბნებოდნენ, რომ ის თანაბრადაა რუსეთის და საქართველოს მტერი. აღსანიშნავია, რომ ივანცოვი პოლიტიკურ თავშესაფარს საც ითხოვდა და რუსეთში მის მიმართ დევნის დამადასტურებელი მტკიცებულებებიც წარდგენილი ჰქონდა, რისი იგნორირების უფლებაც ქართულ სამართალდამცავებს საერთაშორისო სამართლის მოთხოვნებით არ გააჩნდათ. Rusi სამოქალაქო აქტივისტებისგან განსხვავებით კი ქვეყანაში დაუბრკოლებლად შემოდიან, მაგალითად კადიროვის გარემოცვის წევრები, სანქცირებული პირები და მათი ოჯახის წარმომადგენლები. Ნანი სისვაძე მუშაობს ამ თემაზე. ნანი, რას აპირებს რუსი აქტივისტი მას შემდეგ, რაც საქართველოში შემოსვლაზე ოფიციალურად მიიღო უარი? Mișa Maxim Ivanțovi, socialul Xelși, Riaț Cers, Romis, Kulav Ședsteba, Sakartvelos și Șemusulas, Tumca, im gadeți cu telebes, Romelice, Sul Cotahnis, în Mistina Ambek, Sakartvelos, Helsupleba, Miro, da Arșemoușe, Sis, Sakartvelos și Casa Ciureps, Evrusa, Samartvelos. Asebe Maxim Ivanțovi, socialul Xelși, Riaț Cers, im Mukara Sandaka, și repitați, Romelice, Mas Miuria, Sakartvelos și Chorebis, Perioci, Uricelia, activisti, Chorob, Sakartvelos și Damasukwe, Daimu, Knenrom, im შემთხვევაში თუ კი მოითხოვდა პოლიტიკურ თავშესაფარს ჩვენს ქვეყანაში, უკან რუსეთში გააბრუნებდნენ. Რა შეეხება მის აქტიურობას და მის საქმიანობის სფეროს ჩვენს ქვეყანაში, როგორც უკვე გითხარით, მაქსიმ ივანცოვი არის უკვე ორი წელია, რაც საქართველოში ცხოვრობს. Ის გახლავთ რუსი აქტივისტი, რომელიც ეწინააღმდეგება მოსკოვში ვლადიმერ პუტინის პოლიტიკას და ასევე ბოლო პერიოდში იყო აქტიურად ჩართული პუტინის მთავარი ოპონენტის მხარდამჭერი ხელმოწერების შეგროვებაში, ბორის ნადზეშდინის მხარდასაჭერად. Ის თბილისში აგროვებდა ხელმოწერებს და სწორედ მის საქმიანობას უკავშირებს ახლა მაქსიმ ივანცოვი იმ გადაწყვეტილებას, რომ ის საქართველოში არ შემოუშვეს და ღიად წერს სოციალურ ქსელში, რომ ბოლო პერიოდში საქართველოს ხელისუფლება მტკივნეულად რეაგირებს ისეთ ადამიანებზე, რომლებიც ღიად უპირისპირდებიან ვლადიმერ პუტინს. Mi-ar vor ertădertu să-ți probleme bișec, na helmuțele bișe grove bișem, dek didihania șeim cinevarom, sakartul scalus plebam, tkivne uladria girebs, aram hod, kartul politicul sa geroganț hade bebzeremet rus antiputinist activist ebzec, mat questo meva rusetis de sakartul osmteri, sakartul ki isiniarian, meisev da isev vedste bi sakartul și șemusluas, megava sa cire procurt gadet cu tleba sa se mat mob hrobasta, mi umartau euro sa sa martlos. Este arar, ispirul, ișem trova am coirași, u koe ori rusi activist. Viste iar șemă ușuiesc Sakartveloși. Maxim Ivanțovi aris, ara samtaurobă organizația Preimis Dampuznebeli. Sakartveloși ori țelia țhorobsta, aka uroba Sakurtar Sahlat Mijicnevs. Ianuarși aktivurat iqo chartuli rusuli opozicioneri sa prezidento candidatis Boris Nadejdinis Helmoțerebi Shegrovebaši. Ușualot kampaniaši ar monațile obda man ubralot Sakurtari Sivce Dautmo Helmoțerebi Shegrovebiștuis. Radganis antiputinistur da antikremlistur kampani. Ესეცეოდა. Ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ქვეყანაში არ შემოუშვა. Maxim Ivanțovi ახლა იმყოფება რუმინეთში, თუმცა ის ერთადერთი არ არის, ვინც საქართველოს ხელისუფლებას არ შემოუშვია საქართველოში, სწორედ იმის გამო, რომ ეს ადამიანები არიან პუტინის წინააღმდეგ და ბოლო პერიოდში განსაკუთრებით უკრაინა-რუსეთის ომის პარალელურად ასეთი არაერთი შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც რუს დამოუკიდებელ ჟურნალისტებს, ასევე ოპოზიციონერებს და აქტივისტებს საქართველოს ხელისუფლება ჩვენს ქვეყანაში შემოსვლაზე უარს ეუბნება.